წერილი, რომელიც დღეს გავრცელდა ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ყაველაშვილის სახელით, რეალურად არის ბიძინა ივანიშვილის წერილი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპს და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკის სრულ კრახს და კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გახსოვთ წინასაარჩევნოდ როგორ ატყუებდა ქართული ოცნება საკუთარ ამომრჩეველს, მათ შორის რომ ისინი ტრამპის გამარჯვების შემდეგ შეძლებდნენ ურთიერთობის დალაგებას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომ ტრამპი მათ მხარს დაუჭერდა, რომ არ იქნებოდა სანქციები და ასე შემდეგ. დღეს კიდევ ერთხელ ძალიან ნათლად გამოჩნდა, რომ ქართულ ოცნებას საერთაშორისო ასპარეზზე არ ყავს უბრალოდ ხელის ჩამორთმევი და ვერანაირ ურთიერთობას ის ვერ დაალაგებს, როგორც ანტიდემოკრატიული ძალა, როგორც პრორუსული ძალა, ვერ დაალაგებს ვერც ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ვერ დაალაგებს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. აქ ჩვენ ხედავთ პრიმიტივიზმს, აბსოლუტურ გუნურებას და სრულ არწოდნას საერთაშორისო წესრიგისა და საერთაშორისო პოლიტიკის. აქედან რაიმე რო ესმოდეს ქართული ოცნების სახელმწიფო ვერტიკალს, აი ამ სამარცხვინო ამბებს, ამ სამარცხვინო საჯარო წერილებს არ იკადრებდა. მაგრამ კიდევ ერთი ნათელი მაგალითია, რომ როგორი არაჯანსაღი კლიმატი და ვითარება არის ივანიშვილის კარზე, რა ხალხი მართავს ამ ქვეყანას, რა მეთოდებით მართავენ ამ ქვეყანას, რომ ყაველაშვილს ღია წერილებით ალაპარაკებენ შეერთებული შტატების პრეზიდენტთან, თავისუფალი სამყაროს უპირობო ლიდერთან. აი ამ კატასტროფაში უწევს სიცხოვროს 3,5 მილიონი ქართველს და ეს უნდა დამთავრდეს აუცილებლად, თუ არა და რა ვიცი, ფსიქიური აშლილობის ჟანრში გადადის უკვე პოლიტიკური პროცესი.